საქართველოში თეატრალური სანახაობები ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე არსებობდა. რა თქმა უნდა, არა ისეთი სახით, როგორი სახითაც დღეს გვევლინება. ეწყობოდა სხვადასხვა შეჯიბრებები, რიტუალები და ყოველივე ეს სანახაობა შეიცავდა თეატრალურ ელემენტებს. ამ საუკუნეების გამოცდილებამ განაპირობა ის, რომ ქართულ თეატრს თავისი ისტორია აქვს და პატივი იმის, რომ საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალს უმასპინძლოს. წელს საქართველოში აღნიშნული ფესტივალი მერვედ გაიმართა, რომელიც 8 ოქტომბერს დასრულდა და განსხვავებული იყო იმით, რომ თეატრის შენობიდან ქუჩაში გამოვიდა და წარმოდგენები ღია ცის ქვეშ გამართა. ფესტივალს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია საქართველოს კულტურისთვის, საქართველოს თეატრისათვის და ძალიან აქტიურია ხოლმე ფესტივალები, ყოველ წლამდე ველოდებით, რა ჩამოვა, ჩვენ რა შევთავაზეთ და რა შე. თეატრალური ფესტივალი არის პატარა საჩუქარი, რომელიც მე მთელი წელის განმავლობაში ხობნის აი ეს დადებითი ენერგია და ძალიან საინტერესო სტუმრები, რომლებიც ჩამოდიან. თეატრალური ფესტივალის დასკვნით დღეს სხვადასხვა წარმოდგენები გაიმართა. მათ შორის ერთ-ერთი იყო რუსთაველის თეატრში სპექტაკლი „დაკანონებული უკანონობა“, რომლის რეჟისორები რობერტ სტურუა და ნიკოლო შველიძე გახლავთ. პიესა გერმანელ დრამატურგს ბერტოლდ ბრეხტს ეკუთვნის. სპექტაკლიც სწორედ მის გარდაცვალებიდან 60 წლის თავს მიუძღვნეს. ერი, რომელსაც გმირი სჭირდება, სულ დღეში ყოფილა. ბრეხტის ფრაზა და სცენაზე გადმოტანილი აზროვნება ქართველი რეჟისორების ინტერპრეტაციით უდაბნოში ნავთობის დიდი საბადო აღმოაჩინეს. საბადოს ხელში ჩასაგდებად რამდენიმე ექსპედიცია მიემართება. მარათონში მონაწილეობს ნავთობის უდიდესი კომპანიის მფლობელი კარლ ლაგმანი. იგი გამყოლთან და მუშასთან ერთად შეუდგება ამრთულ გზას. უდაბნოში თანდათან იძაბება ურთიერთობა პატრონსა და დაქირავებულებს შორის. ეჭვითა და შიშით შეპყრობილი ლაგმანი ჯერ გამყოლს დაითხოვს, რათა თავი აარიდოს მოსალოდნელ შეთქმულებას. შემდეგ კი, როცა მკაცრი უდაბნოს პირისპირ ორნი დარჩებიან, გზაარეული უწყლობითა და მწველი მზით გათანგული ლაგმანი მუშას მოკლავს. იმართება სასამართლო, დაქირავებული ქალიკი ქმრის მკვლელის დაშას მოითხოვს, მაგრამ რას გადაწყვეტს მოსამართლე, როდესაც უკანონობას კანონი იცავს. რა თქმა უნდა, ეს იმდენად ისეთი სპექტაკლია, იმდენად საინტერესო სპექტაკლია, იმდენად თითოეულ დეტალს აქვს ძალიან დიდი ყურადღება მიქცეული, თითოეული მსახიობის, თითოეული პატარა მოქმედება, რა თქმა უნდა, რაღაცის სათქმელია და რაღაცას ამბობს, ხო? და რა თქმა უნდა, ჩემი როლიდან გამომდინარე, მე მგონი შედგა. შევაფასებდი იმას, რომ უბედნიერესი ადამიანი ვარო ამ სპექტაკლში ვარ და მოხდი. რაც შეეხება ჩემს როლს, მირჩენია სხვა მილაპარაკოს ვიდრე მე, მაგრამ მე ამ როლით ვარ ძალიან ბედნიერი და ძალიან ბევრი რამ შემძინა და ამისთვის ბატონ რობერტს ძალიან ძალიან დიდი მადლობა. პიესა არა კონკრეტულ ამბავზე, უფრო მეტად სიკეთესა და ბოროტებას შორის ზღვარსა და ზნეობაზე, რომელიც ბრეხტმა გერმანიის ხელისუფლებაში ჰიტლერის მოსვლამდე დაწერა. მის სამშობლოში თითქოს რაღაც ძალიან მძიმეს მოასწავებდა. სპექტაკლი მუსიკალურადაც მრავალფეროვანი იყო. ანჩელის, მოცარტის, ბახის, ვაგნერის, ბეთჰოვენისა და ვერდის კომპოზიციებით გაჯერებული. შეიძლება ამ სპექტაკლს, როგორც ბატონ რობერტს ახასიათებს, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი ხარისხი, ძალიან დახვეწილი გემოვნების. ბერტოლდ ბრეხტი დიდია, რობერტ სტურუა დიდია, რუსთაველის თეატრი დიდია თავისი ტრადიციით, გიგანტია, ასე ვთქვათ, და რომ სარ დაწერო ნაფიშაზე, იცნობ რომ ეს რობერტ სტურუა, რა თქმა უნდა, მე შტაბჟდელების ქვეშა ვარ. არ გაკვირვებია, როდესაც ორი რეჟისორის ტრაგი კომედია მაყურებელზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. თეატრალურ ფესტივალს კი, რაც შეეხება, უკვე მზადებას მეცხრე სეზონისთვის დაიწყებს, რომელიც კიდევ არაერთ საერთაშორისო სტუმარს უმასპინძლებს.